მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ და ისე რა ქვია, ტყეში ურჩხულს მეორე ეპიზოდი. კაი, მოკლედ, ეხა კი დავიწყოთ, მოკლედ. აქვე გატყვი დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. კაი, მოკლედ ეს ვილიჯერია. კაი, გავიდით გარეთ გათენდე ტურებიც აღარ არიან. თქვენ ვინ ხართ? აუ კაცო, ბოდიში რა, შემთხვევით გადმოვძვერი რა ლამებთან ერთად და გავალ რა მალე რა. კარგით, კარგით. მე მაგამდე მაშინ წავალ რა. მოკლედ, გავიგე რომ ვა! ეს ვინ არის ძმა? კაი, წავიდით. მოკლედ მე გავიგე რომ აი სადღაც ტყეში არის აქ მაღაზიაო და წავიდეთ, იქნებ დამამშვიდებელი დავლიო. იქნებ დამამშვიდებელი დავლიო, რომ ის ურჩხული მესიზმნებოდა თუ რაღაცა, არ ვიცი რა, კაი წავიდეთ მოკლედ ტყეში. ვახ, მოვედი, მოკლედ დავიღალე რა. თორჩები ვიპოვე და ხე, კარგი, ამ ხეს გადავაკეთე. მოკლედ დავიღალე, რამდენი ვიარე რა შორს არის. კაი, შევიდეთ. თამშია. კარგი, შემოვედი მოკლედ. ოპა. გამარჯობა, ესა მაღაზია ხო? კი, ესა მაღაზია. თან გიკვირს ხო რატო არის ტყეში მაღაზია? კი, მიკვირს ტყეში, რა ვიცი, იშვიათად თუ არის მაღაზია, ვაფშე მაღაზია თუ იყო ტყეში, არ ვიცოდი. იმიტომ რომ ხალხი რომ მოდიან და რომ ქეიფობენ რაღაცეები თუ აკლეათ ყიდი რა რაღაცეებს, კაროჩე რა და მაგიტო გავხსენი ეს მაღაზია. კაი, რა გნებავს მითხარი აბა? მე იცი რა მინდა, აი რამე დამამშვიდებელი არა გაქვთ რომ დამშვიდდე? კი გვაქვს და რა შეგინდათ მითხარით? აი რაღაცა მონსტრისავით და ურჩხულის ხედავდი რა, როცა საჭმელზე გავდიოდი, ხან ხეებზე რო გავდიოდი, ურჩხულს ხედავდი რა. თან ის იყო რა ქვია, მეშინოდა მაგარი და რამე დამამშვიდებელი ხო არა გაქვთ? აა, ეგ ურჩხული? ხო, შეიძლება დაგესიზმრათ. არა, არ დამესიზმა, აი რაღაცა მომელანდა ალბათ. კი, ალბათ შენც მოგელანდა. ბევრს ელანდებოდათ და მერე აღარ გამოჩენილან. ბევრს ელანდებოდათ? ვა. კარგი, აბა რომელი არის დამამშვიდებელი? იქით არის? კი, აი ის მწვანე არის დამამშვიდებელი. კარგი, აი მაშინ ავიღებ ამას და დიდი მადლობა და წავედი. მოიცა კაც საზახვედი. რა? ფული? უი, აუ, ისა რა ქვია, ბოდიშის მოხდით. ფული არ მაქვს რა, ტყეში ფული არ მაქვს, თან დავიკარგე რა და არ მაქვს ფული და შეიძლება რომ გამატანოთ. აი მე ფული არ გაკავა, რა გეგონა, უფასო არ იქნებოდა. გიხვეწებით რა, მე რა ვიცი, თან შია ცუდად თუ არ. კარგი ხო, კარგი. ეს სუპი წაიყე და პური. ეს სუპი? კი. აუ, მადლობა ძალიან ჯიგარი ადამიანი ხარ. კარგი, მადლობა და ნახვამდის თუ რამე დამჭირდება მოვალ ისევ. კარგი. აბა ფრთხილად იყავი. კარგი. კარგად. კარგად. კარგი, წავიდეთ ახლა სახლისკენ. ახ, მოკლედ მოვედი სახლისკენ რა და შევიდეთ ახლა. უი, ეს კაცი წასულა ლამები რო ყავდა. კარგი. შევიდეთ ახლა მოკლედ სახლში. თან შევჭამოთ და ჭამის მერე დავლიოთ მოკლედ. უი, მე რა კაი კოცონია. ვახ! ვახ. მაგარი კოცონი მაქვს ნამდვილად. კარგი. აუ რა კაი სუპია, პურიც, უფ. ძალიან კაი სუბი იყო, ამ თემში კი გამოვიყენებ. მერე და ეხა წამალი დავლიოთ. ვახ, მგონი ეხა დავუშვედები. თან მითხრა რომ უნდა წამოწვევ და დაისვენაო, კაი, წამოწვევ მაშინ. ცოტა ხანი. ცოტა ხანი მაშინ დავისვენოთ. თამაგ არ მეძინება, მთელი ღამე არ მეძინა. ტურები იყო. კარგი, დავიცინოთ. ვახ, გამეღვიძა. გამეღვიძა, არა, კარგად მეძინა. უი, ღამდება. კარგი, მაშ კიდე დავიძინებ და დავიძინებ ხა. აი. ნუ რამდენი ხანი მეძინა? გაცედა. გაცედა, ვახ. აუ, ჩემი კაი. წავედით ეხა მოკლედ ხეები დავჩეხოთ რა ცოტა, რომ რამე გავაკეთოთ რა ცოტა ადგილი. რამე ავაშენოთ რა. კარგი. აუ, ჩემი რა კარგი იყო ძილი, ეხა გავჭერათ ეს ხეები. კარგი, გავჭრა და ეს ურჩხული. იმ კაცმა ხო მითხრა, რომ ყველა ეს ხედავს, რომ ანუ თან მე ხო დავლი რაღაც დამამშვიდებელი. ხო უნდა აღარ მელანდებოდეს, მოიცა. აღარ უნდა მელანდებოდეს. ეს ნამდვილია? მოდი აქ, გარბის. ვახ, წავიდა. მოდი აქ, გამექცა. გაიქცა. ვაიმე. წავედი სახლში მალე. ეს რა იყო? ანუ ეს ურჩხული ნამდვილია, ვაიმე. ვაიმე, დროზე სახლში მაგარი მაშინია. ვაიმე, ნამდვილია ეს. აქ არ მოვიდი, სწორი ამ ნაჯახს გადავალეწავ. ვაიმე. ეს იყო მეგობრებო, ტყეში ურჩხული მეორე ეპიზოდი. თუ მოგეწონათ მეგობრებო, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაკომენტარეთ. მოკლედ, გემშვიდობებით, ნახვამდის და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ნახვამდის. მედია კიდე აღარ მოვეგ ურჩხული.